ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო. ერთ ძალიან საინტერესო პროექტს ვიწყებთ. ეხლა ეს ფოტოებით მიხვდებით მე რა მანქანაზეა საუბარი. გეტყვით, ეს არის სამხედრო ძველი ამერიკული ვილისი. ეხლა ეს მთელი მანქანის ძარა გვაქვს დაყენებული სტენდზე და არის ამობრუნებული. ესე იგი, ამ მანქანის მდგომარეობა არის, საკმაოდ რთული ვიტყოდი. თქვენ ხედავთ, ესე იგი, რამდენ ფენაზეა გადაღებული, ამავდროულად წასმული ბიტუმი, შემდეგ ისევ გადაღებული და აგერ ხედავთ რა მდგომარეობაშია ჩაკერებულ-მიკერებული, მაგრამ ყველაფერი შველადია. გაჩვენებთ ასევე რა სისქეზე არის ფითხი მანქანაზე. დავაფოკუსებ. ესე იგი, გალესილია რაღაც დონეზე, შეიძლება ითქვას. მაგრამ ძალიან კარგი მფლობელი ყავს ამ ავტომობილს, რომელსაც სურს, რომ 100%-ით მიიყვანოს მანქანა საწყის მდგომარეობამდე, გააკეთოს მხოლოდ ორიგინალი ნაწილებით და იყოს მანქანა იდეალური, რაც არის ძალიან ბევრი ნერვების ქონის აუცილებლობა ამ შემთხვევაში. დავიწყებთ ამის დამუშავებას, შემდეგ უკვე შემოგთავაზებთ ფოტომასალას, რა მდგომარეობაში იყო და რა მდგომარეობაში ვაქცევთ ჩვენ. მოშორდება აბსოლუტურად ყველაფერი, დარჩება სუფთა რკინა. შემდეგ უკვე დაიწყება მფლობელი წაიყვანს ალბათ მეთუნუქესთან და დაიწყებს უკვე ქირურგიულ პროცესებს. ანუ ჩაკერებას ყველა იმ საჭირო ადგილისა, რაც არის აუცილებელი. დროებით წარმატებები.